Need your body, eh, eh. Shorty, you're so sweet like honey. Don't need no talking. ხო, ჩვენი ყველა სალამი მეგობრებო, მოკლედ ჩამოვედით ბაგაში, რომელიც მდებარეობს ბაზალეთთან ახლოს, ძალიან ლამაზი პატარა საყვარელობა კოტეჯია და მეგობრებთან ერთად ჩამოვედით და მიზეზი აქ ჩამოსვლის არის ის, რომ ჩვენს ერთ-ერთ მეგობარს აქვს დაბადების დღე და დანარჩენს კიდე თე უნდა გეტყვით ეხლა რამე რა გავაკეთე, მე წავალ დავათვალე. ხო და მეგობრებო, როგორ დროს გავატარებთ, რას გავაკეთებთ და როგორ გავერთვებით, ყველაფერს ნახავთ ვიდეოში, ამიტომ დროებით. აქ დაგხვდებათ საახალწლოდ მორთული გარემო, ნაძვის ხეები და უამრავი განათება, რაც ბევრად ჯადოსნურს ხდის აქაურობას. რაც შეეხება შიდა სივრცეს, არის ყველანაირი საჭირო ინვენტარი და ნივთი თქვენი კომფორტისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. Wanna Christmas with you. როგორც ხედავთ, დაღამდა. ძალიან კაი განწყობა გვაქვს, საახალწლო, ახალ მწვადებს შევწვავთ, დავლევთ, ვიქეიფებთ. სიმღერას მოусმენთ, საახალწლო სიმღერას ნახე როგორ ხდება. ეს სახლის როგორ აა განათებული იმა jingle bell, jingle bell, jingle all. და დანარჩენს ყველაფერს ახლა ნახავთ რა, პროცესები რა. ეს არის ნაძვის ხე, მეგობრებო, ულამაზესი ნაძვის ხე. ეს ჯემალია. არ დავიწვათ ბიჭო, აუ ამან რა ქნა, ჩემი აყირავა. ყველაფერი ესე არის ძალიან ლამაზად განათებული. ეს პატარა ნაძვი, ხო წვირმალი, წვრილმანი, მაგრამ როგორ გიხარია. აუ ბიჭო, ეს სიმღერა ძმა, მოდი. მოდი ჩვენთან ერთად იყავი რა. ძმა კაცოში ყველგან ეგრე ხდება რა. ერთი წვავს, დანარჩენები უყურებთ რა. სადაც არ უნდა წავიდე, ყველგან ხვდებიან. ბიჭო, არის. იმ სუფრა აღარ შემრჩება. მოკლედ მეგობრებო, თითქმის ყველაფერი მზად არის, ჩვენც უკვე მალე დავსხდებით, მაგრამ იქამდე გვინდა ორი-ოდი სიტყვით მოგიყვეთ კოტეჯზე და მის პლუსებზე. რადგანაც ჩვენ მართლა ძაღლბაყოფილები ვართ ჩვენი მეგობრებით. იმიტომ რომ ყველანაირი პირობა იმისათვის, რომ მეგობრებთან ერთად მოხვიდე და ძალიან კაი დრო გაატაროთ. სიმშვიდეა, სიწყნარეა, ხელს არავის არ უშლით, არავინ არ გიშლით ხელს. თუნდაც სიმღერას რომ მოусმინო, არავის არ შეაწუხებ და რა ვიცი, მართლა ძაღლმაყოფილები ვართ, ძალიან ლამაზი ინტერიერია, მოწყობილია ულამაზესად, მართლა ეს განათებები საახალწლო რაღაცნაირ განწყობას გიქმნის და ეს გვჭირდებოდა მოკლედ რა, როცა მოდიხარ დასასვენებლად, თან როცა ახალი წელი ახლოვდება, მე მგონი ეგ საჭიროა რა. ყველაფერი არის განათებული და საახალწლო გარემოს გიქმნის და ეს სიმღერებიც უხდება საახალწლო და მოკლედ დარწმუნებული ვარ, თქვენც თუ მობრძანდებით ამ ადგილას, თქვენ მეგობრებთან ერთად, საყვარელ ხალხთან ერთად ძალიან მაგარ დროს გაატარებთ. წავიდეთ ეხლა ვჭამოთ, თორე მე მოკვდი მშიერი დედას გეხვდი, რომ აღარ შემიძლია. მოკლედ მეგობრებო, დასრულდა ჩვენი პატარა ვლოგი, ვემშვიდობებით ამ უსაყვარლეს ადგილს. უზომოდ კმაყოფილები ვართ, ძალიან კარგად დავისვენეთ, განვიტვირთეთ, რაც ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, საჭირო იყო, მოდი ასე ვთქვათ. და მართლა, ანუ ყველანაირი პირობა იმისათვის, რომ მეგობრებთან ერთად მოხვიდეთ და მაქსიმალურად განიტვირთოთ. და ასევე ვინც მობრძანდებით ჩვენი სახელით ამ ულამაზეს ადგილას,. მიიღებთ 20%-იან ფასდაკლებას ორი კვირის განმავლობაში, ვინც ახსენებთ ჩემ პრომოკოდს კავი ან ბადრი თუნდაც. იმ საფასურს გამოაკლდება 20%. ამიტომ, რა ვიცი, იჩქარეთ, მეგობრებთან ერთად შეგიძლიათ მოხვიდეთ, თუნდაც წყვილი არ აქვს მნიშვნელობა. დავიჯერეთ ალირალი. ყველაფერია იმისათვის, რომ მაქსიმალურად ისვენოთ, აი მართლა და პირველ რიგში კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ამ ადგილს, რადგანაც მე მგონი ძალიან კაი ვლოგი გამოვიდა. ამიტომ ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ გზას, წავალთ უკვე და ნელა ეხლა რა. მე კი გელოდებათ მეორე ნაწილი. წავედით.